Მე ვარ სოფია მელიქიძე, ქეთევანის შვილი. მე ვარ ქეთევან მელიქიძე, სოფია მელიქიძის დედა. როგორი შვილი ვარ? შვილი ძალიან კარგი შვილი ხარ, ნანატრე შვილი ხარ, აი როგორიც მინდა რომ იყო, ისეთი ხარ ზუსტად. და მე როგორი დედა ვარ? შენ ხარ დედა, აი ბავშვობიდან როგორც მახსოვს, ზედგადმოყოლილი რა, აი სურათს ძალიან ისე მაქვს ჩაბეჭდილი საკუთარ მეხსიერებაში არის ის, რომ ყოველთვის რამე თუ გქონდა, ჩვენ გვინაწილებდი რამე და ჩანდას და აი შენთვის არაფერს არ იტოვებდი და აი მგონია რომ ზუსტად ეგეთი დედა ხარ რა. რომ არა მე, როგორი იქნებოდა შენი ცხოვრება? არ ვიცი, ეგ ნამდვილად ისე ადვილი კითხვა არ არის, იმიტომ რომ ვერ წარმომიდგენია რა უშენოდ როგორი იქნებოდა ეს ცხოვრება. ეთყობა ძალიან მკრთალი, ბუნდოვანი სერი. უხალისო რა, მე ესეთი წარმომიდგენია, იმიტომ რომ კაშვილი ხარ. როგორი იყო შენი ახალგაზრდობა? აქციებზე დადიოდი? ო, ახალგაზრდობა არ ვემდური, იმიტომ რომ კაი კლასი მყავდა, კარგი სამეგობრო, ყველაფერი, მაგრამ აქციები ჩემ დროს არ იყო. ჩემ დროს იყო პარადი, რომელსაც სკოლიდან თუს ყველა პარადს ვესწრებოდი, იმიტომ რომ ყველა პარადზე გავყავდით სკოლიდან. მე ეს დაწესებულებებიდან მივყავდით და აი ეს აქციებიო ასე გვეუბნეოდნენ. მე ბოლოს რო აგვიხსნეს, ესე გვითხრეს მახსოვს, რომ ხო, აქციები უკვე ის გარდამავალი პერიოდი იყო და მითხრეს, რომ აი აქციებიც ესეთიაო რა, ჩვენ ამას უზე იმობთო და ისინი კიდე რა ვიცი მე. ა მე მახსოვს, რომ ჩემ ბავშვობაში მეცვერნა მყოფი პარაძე რა, ჰელიუმის ბუშტი მახსოვს ძალიან ისე, რაღაცა ტანკები მახსოვს, არ ვიცი ტანკები სინამდვილეში იყო თუ მე მახსოვს ჩემ ეხსიერებაში და ეს ფეხი წამოკარი წავიქეცი და ჰელიუმის ბუშტი გამიფრინდა და ძალიან ვიტირა, ეგ მახსოვს ძალიან ის. უღაც მაგერთის გარდა მეტი პარადი არ მახსოვს. იმიტომ რომ მე უკვე აღარ იყო პარადები, ხო ვერ შეჩერდა და იმას მოესწარი და ეგ იყო მე მგონი ხითთან რო იყო. ხითთან მახსოვს მეც რო შენ გაგიფრინდა, ეგეც მახსოვს. ჩემი ცხოვრება, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო არის. ჩემი ახალგაზრდობა ძალიან საინტერესოა. მგონია, რომ სულ მუდმივად რაღაცისთვის ვიბრძვი და მუდმივად ჩემ ბრძოლას მე მგონია, რომ ძალიან დიდი აზრი აქვს. და რაც შემიძლია, ვფიქრობ, რომ ვაკეთებ. ვისურვებდი, რომ მეტი შეცვლა შემეძლოს რაღაცების, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმით უკმაყოფილო არ ვარ და არასდროს არ ვიტყვი მომავალშიც ალბათ, რომ რამეს ცდა დავაკელი და მეტი შემეძლო, რომ გამეკეთებინა რა. რა არის შენთვის უსამართლობა? რა ვიცი, ბევრი რამე არ მომწონს და უსამართლოდ მეჩვენება რა ამ ცხოვრებაში. რა ვიცი, უსამართლობა არის, რომ სასამართლო არ არის ნამდვილად იმ დონეზე, როგორი დონეზეც უნდა იყოს. რა ვიცი, ბევრი რამე არის ახლა ისე უცბად არც მახსენდება და რაღაცა, მაგრამ უკმაყოფილო და უსამართლობა ძალიან ბევრი რამეშია. შენთვის რა არის უსამართლობა? მე სასამართლოს აღვნიშნავდი რა. აი ძალიან მაწუხებს, რომ ძალიან მინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც სამართლის რაიმე სახით პოვნა მაინც შეგვეძლება რა. ახლა ზოგადად ცხოვრებაში უსამართლო რაღაცები მგონია, რომ ყოველთვის შეგხვდება და ყოველთვის რაღაცა უსამართლობა იქნება, რაც შეგხვდება ცხოვრების მანძილზე, მაგრამ ხო, აი ის რომ ქვეყანაში ისეთი სასამართლო გქონდეს, სადაც რაიმე სამართლის პოვნის იმედი გვექნება, ეგ არის ალბათ ყველაზე დიდი ის რა, საჭირო. რაც ქვეყანას უნდა ქონდეს რა. საკითხი, რაშიც ვერ ვთანხმდებით? ო, რაში ვერ ვთანხმდებით?
რა ვიცი, ბევრს ვთანხმდებით. კამათის ბევრჯერ გვაქვს, მაგრამ ისეთ სერიოზულ საკითხზე არა კამათი. Მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რომ სერიოზულზე არაფერზე და ისეთ ბოლოს შეთანხმება ყოველთვის ყველაფერზე ხდება. რა ვიცი. დაბრკოლებები, რომელიც რთულად გადალახე. დაბრკოლებები ჩემი ყველაზე რთულად გადალახული დაბრკოლება არის 2020-ში, როდესაც კანტორას კეთება დაიწყე და პანდემია იყო, პანდემია დაგვამთხვა. შუა პანდემიაში გადავწყვიტეთ, რატომღაც და ეგრეც მოხდა და ახალგახსნილზე რაღაცა პირველი 1-2 კვირა მიმუშავეთ და დაგვამთხვა ლოკდაუნი, რაზეც საერთოდ მუშაობის უფლება აღარ გვქონდა. და მხოლოდ გატანაზე და მიტანაზე გვიწევდა მუშაობა ახალგახსნილზე და ხალხს გასინჯული არ ქონდა ჩვენი არაფერი, ძალიან უჭირდათ, რომ ესე ჩვენთვის შანსი მოეცათ, ჩვენს შესახებ გაეგოთ საერთოდ, რომ არსებობდით და ისეთი პერიოდი გამოიარეთ მაშინ, რომ აი რასაც მართლა ვფიქრობდი, რომ ვერ გადავლახავდით, მაგრამ ეს რომ გადავლახეთ, ეს არის ჩვენთვის ყველაზე დიდი ის, რომ რახან ეგ გამოიარე და ეგ გადავლახე, ალბათ რასაც ხავს მოუკიდებ, ეხლა ვფიქრობ, რომ აუცილებლად ყველაფერი უნდა გამომივიდეს და გამომივა თუ მოვინდომებ რა. როდესაც კაფეს გაკეთებას ვიწყებდით, ფიქრობდი რომ გამოვიდოდა და გამოვიდა თუ არა? როცა ვიწყებდით, მართლა ძალიან ნერვიულობდი, მაგრამ აი შენი მჯეროდა. მჯეროდა, მაშინ შენი მჯეროდა და შენ რომ მეუბნეოდი, იქნება რაღაცა იქნება. აი მაგაც ვებღაუჭებოდი და მეც ყველაფერს ვცდილობდი, რომ ისე გამეკეთებინა, ლამაზი ყოფილიყო, ყველაფერი კარგად ყოფილიყო. მჯეროდა რა. შენი მჯეროდა თორე გამოვიდოდა თუ არა, არ ვიცოდი. გამოვიდა? გამოვიდა. გამოვიდა, ძალიან გამოვიდა. ზედმეც ვითხოვ შენგან? ზოგჯერ. ზოგჯერ ხომ მგონია, რომ ცოტა ზედმეც ვითხოვ შენგან. არ ვიცი, რაღაცეებში. ესე გააკეთე, ისე გააკეთე. რაღაცა იძან. ხო, აი ძალიან მგონია, რომ კითხო. როგორია შენთვის ძლიერი, თავისუფალი და დამოუკიდებელი ქალი? ძლიერი, დამოუკიდებელი, თავისუფალი. თავისუფალი. როგორც ჩემი შვილები არიან. დამოუკიდებლები, ძლიერები. ეგრეთი მაგ წარმოდგენილი. და შენთვის როგორია? ჩემთვისაც დამოუკიდებელი ქალი არის, რომელსაც თავისი აზრის გამოთქმა ეს ხმამაღლა შეუძლია. თავისი მიზნებისთვის და ოცნებებისთვის ბრძოლა შეუძლია და არ ფიქრობს, რომ იმიტომ რომ რაღაც შეიძლება კაცებს უფრო მეტი შესაძლებლობები ქონდეს ჩვენს ყოველდღიურობაში და იმაში თვითონ არ უნდა ეცადოს და არ უნდა გააკეთოს. მე მგონია, რომ ძლიერ ქალებს ყველაფერი შეგვიძლია და ყველა საოცნებლად ყველაფერი გამოგვივა, რაც ჩაფიქრებული გვაქვს და რაც გვინდა რომ გავაკეთოთ. იმიტომ ჯერ რა არის შენთვის წარმატება და რისი გაკეთება შეიძლება წარმატებისთვის? წარმატება არის, როცა რაღაცა მიზანი გაქვს ადამიანს და იმ მიზანს რომ მიაღწევ, მგა წარმატება. მიზნისთვის ბრძოლა და მე იმ მიზანზე თან დიდი წარმატება, სიხარულიცა, წარმატებაცა, ყველაფერია მიზანს როცა მიაღწევ. როგორ საქართველოში ისურვებდი ცხოვრებას? მე საქართველოს ძალიან მიყვარს და ისაციც მიყვარს, როგორც ახლა არის, მაგრამ ცოტა რაღაცებს დაუხვეწდი რა, ის სამართლო სისტემას, პოლიციას, რომ პოლიცია გვიცავდეს და არ გვაშინებდეს. რაღაცებს შევცვლიდი და მე ამ საქართველოში ძალიან ბედნიეროდ ვიცხოვრებდი. ცოტა კანონებს შევარბილებდი და ადამიანების დასჯაზე ორიენტირებულ კანონებს არ მივიღებდი, უფრო რაღაცა თავისუფლებას მეცემდი ადამიანებს რაღაცების კეთების. და შენ? ყველაფერი, რა ვიცი, მეტყობა ყველაფერი რო კარგად იყოს და განათლებას რო მიხედონ, უფრო განათლება მინდა რო საქართველოში კიდე უფრო წინ წამოვიდეს, რომ მე განათლების შემდეგ ყველაფერი სასამართლოც ისიც ყველაფერი რო უკეთესი გახდეს. ხო, ალბათ განათლებულ ადამიანებს უფრო ამბიციები უჩნდება კარგ ქვეყანაში ცხოვრების.